ოკუპანტების მიერ დატყვევებული ზაზა გახელაძის ოჯახის სახელმწიფოს დახმარებას თხოვს. ისინი დაკავებულის დაუყოვნებლივ გათავისუფლებას მოითხოვენ. კასპის მუნიციპალიტეტიდან გატაცებული 33 წლის მამაკაცის ოჯახის წევრებს დღეს სახალხო დამცველი შეხვდა. ნინო ლომჯარია აცხადებს, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ინციდენტებზე რეაგირებისა და პრევენციის მოქნილი მექანიზმი არ არსებობს, რაც მსგავსი შემთხვევების დადგომის რისკს ზრდის. ომბუდსმენი მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებს საოკუპაციო რეჟიმის მიერ უკანონოდ დაკავებული საქართველოს მოქალაქის გათავისუფლების პროცესში ჩაერთონ. Ჩვენ არ გვაქვს არანაირი ეფექტური ფორმატი ან მექანიზმი რა ფარგლებშიც ქართული მხარე შეძლებდა განეხილა ისეთი შემთხვევები, როგორც უკავშირდება ადამიანის გატაცება საოკუპაციო ხაზთან, ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტებს, რა დროსაც სწრაფი და დროული რეაგირება არის საჭირო, სამწუხაროდ IPRM-ის ფორმატი არის შეჩერებული, იგივე ჟენევის ფორმატში მსგავსი საკითხები დროულად ნამდვილად ვერ წყდება და ხშირად არაეფექტურია ამ თვალსაზრისით ეს ფორმატი, ამიტომ ასევე პარალელურად ალბათ საქართველოს მხარემ საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად უნდა იფიქროს როგორც არსებული მექანიზმების ეფექტურობაზე, გაუმჯობესებაზე ან რაღაცა ალტერნატიული ადამიანის უფლებების დაცვითი მექანიზმების შექმნაზე. 33 წლის ზაზა გახელაძე ოკუპანტებმა 3 დღის წინ კასპის რაიონის ტერიტორიიდან გაიტაცეს. დატყვევებამდე კი საქართველოს მოქალაქე რუსმა სამხედროებმა ცეცხლსასროლი იარაღით ფეხში დაჭრეს. სოფელ ქვემო ჭალაში მცხოვრები პირი სავარაუდოდ სოკოს საკრეფად იმყოფებოდა. ის ჯერ ახალგორის წინასწარი დაკავების იზოლატორში, შემდეგ კი ცხინვალის საავადმყოფოში გადაიყვანეს. არსებული ინფორმაციით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. მოძრაობა ძალა ერთობაშიას ლიდერი დავით კაცარავა, რომელმაც გატაცების ადგილი მოინახულა, აცხადებს, რომ ზაზა გახელაძეს საოკუპაციო ხაზი არ გადაუკვეთავს და იგი საქართველოს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან გაიტაცეს. კაცარავას თქმით, ოკუპანტებმა უკვე ცეცხლიც გახსნეს, რაც განგაში საფუძველს იძლევა, ის მომხდარში საქართველოს ხელისუფლებას ადანაშაულებს. რუსულმა საოკუპაციო რეჟიმმა მას ბრალი დასდო იმაში, რომ მან პირველი გადაკვეთა ოკუპაციის ხაზი დაახლოებით 300 მეტრით შიგნით, ანუ ოკუპირებულ ტერიტორიაზე გადავიდა და მან პირველმა გაუხსნა ვითომ ცეცხლი ოკუპანტებს. ამ შექმნილი მითიდან გამომდინარე, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ზაზა გახელაძეს ელოდება მძიმე განაჩენი, თუ საზოგადოება პირველ რიგში ვფიქრობ, ძალიან არ გააქტიურდება, ისევე როგორც გააქტიურდა თავის დროზე ვაჟა გაფრინდაშვილის შემთხვევაში. ჩვენი ხელისუფლება შემოიფარგლა მხოლოდ და მხოლოდ ამ ეტაპზე სტანდარტული რეაგირებით. ჩვენ უკვე რაღაც გვაწვდენ ინფორმაციას, რომ უკვე 2 კვირა каранტინში იქნებაო. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ხელისუფლება წავა იმ გზით კოლაბორაციაში ოკუპაციურ რეჟიმთან, რომ გრადუსი აღშფოთების და ასე ვთქვათ, ზაზა გახელაძის გვერდით დგომის ნელ-ნელა დაცხრეს, რომ მიეცეს დავიწყებას გახელაძის საქმე, ისევე როგორც ბესტაევის საქმე არის დღეს დავიწყებული და საბოლოო ჯამში გახელაძეს მოუწევს წლები იყოს ცხინვალის ციხეში. ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებს ოპოზიციაც, რომელიც თვლის, რომ მსგავსი ფაქტების პრევენციისთვის აუცილებელია სწორი და დროული რეაგირება. მათი თქმით, მნიშვნელოვანია საქართველოს ხელისუფლებამ საერთაშორისო დონეზე მკაცრი განცხადებები გააკეთოს და რუსეთის მიმართ სანქციების დაწესება მოითხოვოს. ნაცვლად იმისა, რომ დღეს პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი ჩავიდეს საოკუპაციო ხაზთან, დადგეს და საკუთარი, ასე ვთქვათ, თვალით და ხელით აჩვენოს მთელ მსოფლიოს, თუ რა მდგომარეობაშია ქვეყანა და როგორ იქცევა ოკუპანტი, ნაცვლად ამისა აკეთებენ აბსოლუტურად გაუგებარ და რბილ განცხადებებს. რატომ არ ითხოვს საქართველოს ხელისუფლება ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისგან რუსეთისადმი სანქციების დაწესებას, თუნდაც ამ მოვლენების გამო? რატომ არ ფიგურირებს საქართველოს არსად რუსეთთან დაკავშირებულ სანქციებში? რატომ არის სანქციები დაწესებული უკრაინასთან დაკავშირებით და რატომ ერთხელაც არ არის ნახსენები რუსეთის სანქციებში საქართველოს? იმიტომ, რომ საქართველოს აქვს აი ასეთი დათმობისა და მორჩილების პოლიტიკას. ჩვენ როდესაც თავის დროზე მოვახდინეთ ინიციირება 4 ტატუნაშვილის სიის, ამოცანა სწორედ ეგ იყო, რომ ამ ადამიანებს ფასი გაზრდოდათ და ცოდნოდათ, რომ მომავალში რამეს თუ დაუშავებენ ჩვენ მოქალაქეს, შეიძლება მოხდეს სანქციების სიაში. ოღონდ ბუნებრივია 4 ტატუნაშვილის სია დარჩა ქაღალდად, რომელიც ჩვენმა ხელისუფლებამ არად ჩააგდო. ამიტომ არ უნდა გვიკვირდეს სამწუხაროდ, რომ ამ ხელისუფლების პირობებში გრძელდება ჩვენი მოქალაქეების უფლებების შელახვა. საოკუპაციო რეჟიმის მიერ საქართველოს კიდევ ერთი მოქალაქის გატაცების ფაქტს სამწუხაროს უწოდებენ მმართველ გუნდში. სამწუხაროდ მე რამდენად უკვე ოკუპანტი რეჟიმი
გვიჩვენებს თავის ნამდვილ სახეს და კიდევ ერთი მსხვერპლი არის ოკუპანტი რეჟიმის. ძალიან სამწუხარო არის, რომ არ ხდება ადამიანების დანდობა, არ ხდება ადამიანის უფლებების მინიმალური სტანდარტების დაცვაც კი და ჩვენი მოქალაქეები, ეთნიკური ქართველები აბსოლუტურად დაუცველი არიან იმ საშინელი რეჟიმის პირისპირ, რომელი რეჟიმიც de facto ტერიტორიებზე, ასე ვთქვათ, ზრუნავს. რუსი სამხედროების მიერ საქართველოს მოქალაქის დაჭრისა და გატაცების ფაქტს გმობს ამერიკის საელჩო საქართველოში. გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება სიტუაციის გამწვავებისკენ მიმართული პროვოკაციული ქმედებებისა, რასაც რუსეთის მიერ მართული ძალები ბოლო კვირების განმავლობაში ახორციელებენ. საელჩო მოუწოდებს რუსულ მხარეს დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს დაკავებული საქართველოს მოქალაქე და შეასრულოს 2008 წლის ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ვალდებულებები.